მოგესალმებით მეგობრებო, გადავწყვიტე ლუფა დავთესო. მითხრეს რთულად მოსაყვანია, ამიტომ უნდა ვცადო. მოგეხსენებათ, მეც ახალი ვარ ამ სფეროში, ვსწავლობ და თან გიზიარებთ გამოცდილებას. ლუფა დავთესე სამი მეთოდით. პირველი მინი სათოფურში, მეორე სველ სალფეტკში შევახვიე და უჯრაში ჩავდე. მესამე მეთოდი შეიძლება ბევრმა იცოდეთ, მაგრამ მე პირველად ვცადე და ძალიან მალე ამოვიდა. მინი სათოფური და შავ ცელოფანში გახვეული თესლები ერთნაირად ამოვიდა, ამიტომ ვისაც მინი სათოფური არ გაქვთ, გამოგადგებათ ეს მეთოდი. მოკლედ, გვჭირდება შავი ცელოფანი, ზედ უნდა დავადოთ ორად გაკეცილი სალფეტკი და დავასხათ ცხელი წყალი. დავალაგოთ თესლები, ისევ დავადოთ ორად გაკეცილი სალფეტკი და ისევ დავასველოთ. მალევე გადავახვიოთ სანამ გაცივდება. ჩავდოთ გამჭვირვალე ჭიქაში, შევუქმნათ სასათბურე პირობა, დავდოთ თაროზე ოთახის ტემპერატურაზე 20-25 გრადუსზე. და უკვე თავს რომ ამოყოლს, ცელოფანი უნდა მოვაშოროთ. მოგვიანებით დავდებ ვიდეოს. თქვენ როგორ აღვივებთ თესლებს? გამიზიარეთ გამოცდილება. ასევე გამომიწერეთ. დროებით.